აღმსრულებლები ელიტა ბურჩით შევიდნენ. საწარმო საქმიანობა დილიდან პარალიზებულია. მაკონტროლებლები იმ შენობების დაცლას ითხოვენ, რომლებიც ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას ბურჯისგან იჯარით ჰქონდათ აღებული. ელიტა ბურჯი შენობის დაცლისთვის ვადას ითხოვს, რადგან შენობაში განთავსებული საწარმო დანადგარების დაშლას დრო სჭირდება. ამ დრომდე უცნობი რჩება, დათანხმდება თუ არა აღსრულების ბიურო ამ თხოვნას. მიმდინარეობს საახსრულო პროცედურები თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ 2012 წლის 16 ივლისს გაწეული საახსრულო ფრინჩის შესაბამისად ჩვენს მიერ ხორციელდება კრედიტორ ახალი შემოდენისათვის ფონების საკუთრების გადაცემა. ყველა ჩვენი ქმედება აქამდე განხორციელებული და მომავალში განსახორციელებელი ახალი მისაკუთრის მიმოვა გახდება ცნობილი აუგუსტინის სასრულებელი 10 წლის ხანდაში. დამატებით ამ საკითხთან დაკავშირებით შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია ჩვენ პრესამსახურში. როგორც ხედავთ, მივეცით აღმასრულებელს იმის საშუალება, რომ თავისუფლად გადაადგილდნენ და ის პროცედურები, რა საცრულებო წარმოებათა შესახებ კანონით არის დადგენილი, აღასრულონ ამ საწარმოებში. მაგრამ ჩვენ კიდევ დამატებით ვთხოვთ ამ ადამიანებს, რომ მოხდეთ გონივრული ვადა, მოხდეთ წერილობითი გაფრთხილება პირველ რიგში და შესაბამისად ამ გონივრულ ვადაზე იქნება მიკითებული, რის განმავლობაში ჩვენ შევძლებთ აღნიშნული დანადგარების დაშლას და გადატანას.